მშვიდობის პირდაპირ ეთერშია მარნეული ტივის ახალი ამბების სპეციალური საინფორმაციო გამოშვება. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული ტივის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე ეკაერაძე და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. Salamlayıram hər birinizə. Marneli televiziyasının komandası ilə birlikdə mən Salo Salahlı və ეკაერაძეnin təqdim edəcəyi xüsusi xəbər buraxılışı efirdədir. მარნეულში წყალსა და წყალარინების სისტემის მიმდინარე სამუშაოებზე დასაქმებული ადამიანები გაიფიცნენ. მათ დღეს საპროტესტო აქცია მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის შენობის მიმდებარე ტერიტორიასთან გამართეს. რა სიტყვენ გაფიცულები ამის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ქალაქ მარნეულში მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე კომპანია აკელიქში მომუშავე პერსონალმა აქცია გამართა. მათი მოთხოვნა სახელფასო დავალიანების სრული დაფარვა. გვეუბნებიან, რომ შემდეგ კვირას დავალიანების 25% ჩაგირიცხავთო. 300 ლარი უნდა მივიღოთ. 25% კი 70 ლარი გამოდის. იმ თანხით მე დეკემბრის ბოლომდე რა გავაკეთო. ოჯახში სულ 7 წევრი ვართ. ამ თანხით ჩვენ როგორ ვიარსებოთ? ყველას კრედიტი აქვს აღებული ბანკიდან. უკვე 2 თვეა გასული. ყველა ხელფასის აღებაზე ჩვენ სულ ასე ვართ. ყოველთვე მოდიან და გვეუბნებიან, რომ ხელფასის 20 ან 25%-ს მოგცემთ. 3 დღე დაელოდეთ, 5 დღე დაელოდეთ. აი ასე გრძელდება ყოველთვის. სულ ველოდებით, მაგრამ გვატყუებენ. ამ კომპანიის უკვე ჩვენ აღარ გვჯერა. 300 ლარი გვაქვს დარჩენილი წინა თვიდან. ახლა რომ ჩაგვირიცხონ 20 ან 25%, ეს 60 ან 70 ლარი გამოდის. ჩვენ დეკემბრის ბოლომდე რა ვქნათ? ჩვენი 2 თვის ხელფასი არის შიგნით. ოქტომბერში 12 დღე არის ჩვენი 20% გამოდის 60 ლარი. 60 ლარი მე დეკემბერში რა ვქნა, რა გავაგეთო? ხელფასის 20%-ს მოგცემთ? დანარჩენი დეკემბერში. ადგილზე მოვიდნენ კომპანია აკელიკის წარმომადგენლები. მათი თქმით, შექმნილი ვითარება კორონავირუსის პანდემიამ გამოიწვია. პანდემიის გამო ჩვენ ხელფასებთან დაკავშირებით პრობლემები შეგვექმნა. მხოლოდ ჩვენთან არა, საქართველოში ბევრ კომპანიაში მსგავსი პრობლემები იყო. ჩვენ როგორც აზერბაიჯანის კომპანია, ჩვენი ყველა მასალა აზერბაიჯანიდან ჩამოდის. იქ ომთან დაკავშირებით პრობლემები იყო, გზა დაკეტილი, რის გამოც ვერ ჩამოვიტანეთ ჩვენ მასალები და სამუშაოებიც ამის გამო შეფერხდა. შეგახსენებთ, რომ კომპანია აკელიკი მარნეულის მუნიციპალიტეტში წყალსა და წყალარინების სისტემის მშენებლობას ანხორციელებს. Evdə su təchizatı sistemində işləyən işçilər bugün meriyə yaxınlığında etiraz aksiyası keçirdilər. Onlar nə tələb edirdilər? Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marneli şəhərində meriyə yaxınlığında Akelik şirkətində işləyən heyət aksiya keçirdi. Onların tələbi əmək haqqı borcunun tam qaytarılmasıdır. Deyir ki, gələn həftə 25% pul köçəcək. Bölün, görün neçələr eləyir. 300 ları pul alacaq. 25%-in neçələr eləyir. 70 ları pul eləsin. 70 ları ilə mən dekabrın axırına kimi ailəmi nətə dolandırayım. Ailədə də 7 nəfərik. Mən nə ilə dolanayım? Və hamının da bənci var. Bir nəfər desin ki, mənim bəncim yoxdur. Hamının da varıdır. Oca 2 aydır. 2 ay tamam oldu, 3-cü aya keçəcəyik. Bir belə də olmaz. Hər ayda bir ayla almışıq. Hər ay gəlirlər, 20%-inizi verəcəyik, 25%-inizi verəcəyik. 3 gün gözləyin, 5 gün gözləyin. Hər ay belə olur. 3 gün, 5 gün gözləyirik, yəni alırlar. Hamının da ailəsi var. Hər dəfə belədir. İnam qalmayıb bizdə bu şirkətin burada işçilərinə. O 300 larimiz var bizim keçən aydan. O qədər işləmişik, 300 lari. Deyir 20%-ni verəcəyik. 20%-i 60-70 ları eləyir. 60-70 ları ilə biz dekabrın axırında kimi nətər ailə dolandırmalıyıq? Hamı da ona görə yığılıb bura. Yox, işləməyəcək. Yox. Pul köçəndə kim işləməyəcək? Pul köçər, onda da işləyərik. Akelik şirkət nümayəndələri də həmin yerə gəldilər. Onların sözlərinə görə yaranan vəziyyətə koronavirus pandemiyası səbəb olub. Bizim sadəcə olaraq bu aylıqla bağlı problemlərimiz var idi. Tək bizdə deyildi. Yəni Gürcüstanın çox şirkətlərinin bununla bağlı problem var idi. Yəni pandemiya əlaqədar olaraq problemlərimiz var idi. Və biz Azərbaycan şirkəti olaraq bizim bütün mal materiallarımız Azərbaycan dövlətindən gəlir. Azərbaycanda müharibə olduğu üçün bizim sıxıntımız oldu yolla bağlı. Materiallarımız gəlmədi və işlərimiz gecikdi. Xatırlatmaq istəyirik ki, Akelik şirkəti Marneli Bələdiyyəsində su təchizatı sisteminin qurulmasını həyata keçirir. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემა აწუხებს. თითქმის 10 დღეა მუნიციპალიტეტის მასშტაბით რამდენიმე სოფელს სასმელი წყალი არ მიეწოდება.
17 სოფელს დაახლოებით ერთ კვირაზე მეტია სასმელი წყალი არ მიეწოდება. როგორც მოსახლეობა აღნიშნავს, მათ სასმელი წყლის შეძენა ან შორი მანძილიდან მოტანა უწევთ. ვაიმე, არ ვიცი, ყველაზე დიდი პრობლემა არის სულ, რაც აქა ვარ მოსული 35 წელიწადია, 35 წელიწადი ეს არაფერი არ გვეშველა. არაფერი. რა უნდა გავაკეთოთ, კაჭკებით ვეზიდებით, მანქანით და რა ვიცი, არ ვიცი. ერთი კვირა არის, რომ ჩვენ წყალი პირადად ჩემ სახლში არ მოდის. ეს ეპიდემია ხალხი იხოცება, იცით? ხო და ხელები დაიბანეთ თუ კაცო. რით უნდა დაიბანო წყალი თუ არ მოდის, როგორ დაიბან კაცო? რა სხვარეთ მივდივართ მარნეულის წყალი მოვამახათ მანქანით. ტაჩკით, პოჩკებით, პაჩონკებით. ასე ცხოვრობთ. თავი არ დავაბანეთ და ტანი არ დავიბანეთ, არ არის წყალი რა უღოთ. და ზაფხულიც ასე ვართ, ზამთარიც ასე ვართ, არ ვიცი. როგორც სოფწყალის წარმომადგენელი აცხადებს, აღნიშნული ვითარება წყლის სატუმბის დაზიანებამ გამოიწვია. გადაიწვა გადამკაჩი ნასოსი, მერე ნასოსი აღვადგინეთ და დაიწვა ძრავი. ეხლა ვადგენ ძრავს და აღვადგენ ძრავს და მივაწვდით ყველა სოფელს წყალს. გრაფიკის მიხედვით. კომპანია სოფწყალის წარმომადგენელის თქმით, მარნეულის მუნიციპალიტეტში შემავალ 17 სოფელს ხვალიდან უკვე აღუდგება სასმელი წყლის მიწოდება. Marneli Belediyəsinin Ziriteli kəndinin əhalisi içməli su problemindən əziyyət çəkirlər. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marneli Belediyəsinə daxil olan 17 kənd bir həftədən çoxdur ki, içməli su ilə təmin olunmur. Əhalinin qeyd etdiyinə görə içməli su almalı və ya uzaqdan gətirməli olurlar. Vayme, ar vitsi. Bilmirəm nə deyəm. Mən bura gəldiyimdən 25 ildir ki, su ən böyük problem olaraq qalmaqdadır. Nə edək, çox çətinlik çəkirik. Su qablarında su alırıq. Araperi. Ra una qava. Erkek öylə arayış, kön çıxar. Bir həftədir ki, şəxsən mənim evimə su gəlmir. Bu epidemiya xalqı öldürür deyirlər. Əllərinizi yuyun deyirlər. Nə ilə yuyum, əgər gəlmirsə? Rasxarət mivdivart Marneulis წყალი mova. Avtomobillə gedib Marneul suyundan gətiririk. Belə yaşayırıq. Başımızı yuya bilmirik. Yayda da belə əziyyət çəkirik, qışda da. Asət çıxarıb. Sopçıqalı nümayəndəsinin dediyinə görə sözü gedən vəziyyətə su nasosunun zədələnməsi səbəb olub. Motor sıradan çıxıb, su nasosu zədələnib. Buna görə problem yaranıb. İndi bərpa edirik. Həmin kəndlər qrafikə uyğun olaraq su ilə təmin olunacaqlar. Qrafikis miხედვით. Sopçıqalı şirkət nümayəndəsinin sözlərinə görə sabahdan etibarən Marneli Belediyəsindəki 17 kəndə içməli suyun verilməsi bərpa ediləcək. ხვალიდან საქართველოში წერტილოვანი შეზღუდვები ამოქმედდება. იკრძალება თუ არა მარნეულის მუნიციპალიტეტში მუნიციპალური ტრანსპორტით სარგებლობა, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. მარნეულში მუნიციპალური ტრანსპორტი მუშაობას კვლავ განაგრძობს. კორონავირუსის პანდემიის გამო გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვები ამ ეტაპისთვის მარნეულის მუნიციპალიტეტში არ ვრცელდება. კორონავირუსთან დაკავშირებით შეზღუდვებია 1 საათიდან 5 საათამდე. დანარჩენით მუნიციპალიტეტის ტრანსპორტი და ეს შიგასარაიონო ტრანსპორტი ჯერ არ არის მითითება რომ გაჩერდეს. ტრანსპორტი მუშაობს. იგზალა საქალაქთა შორის მოძრაობა, მაგალითად მარნეულიდან ქალაქში ალბათ არის მუშაობს. საქართველოს მთავრობის უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 28 ნოემბრიდან 31 იანვრის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით იზღუდება 21 საათიდან დილის 5 საათამდე პირთა გადაადგილება, როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებით. გამონაკლისი იქნება ახალი წლის ღამე 31 დეკემბერი და ასევე შობის ღამე 6 იანვარი. Sabahdan etibarən Gürcüstanda hərəkətlə bağlı məhdudiyyətlər tətbiq olunacaq. Marneli Belediyəsində nəqliyyatla bağlı qadağa olunub-olunmayacağını hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marnelidə bələdiyyə nəqliyyatı fəaliyyətini davam etdirir. Koronavirus pandemiyası səbəbilə hərəkət məhdudiyyətləri hazırda Marneli Belediyəsində tətbiq olunmur.
Koronavirusla daqavşirləbit. Koronavirusla əlaqədar olaraq məhdudiyyət axşam 9-dan 5-ə qədər hərəkətə tətbiq olunur. Bələdiyyə daxili nəqliyyat üçün heç bir qadağa yoxdur ki, dayandırılsın. Manueldə nəqliyyat işləyir. Sadəcə olaraq şəhərlər arası hərəkət məhdudlaşdırılıb. 28 noyabr, 31 dekabr tarixləri arasında ölkə miqyasında bu sahələr məhdudlaşdırılacaq. Saat 21:00-dan 5-ə qədər piyada və avtomobillərin hərəkəti ictimai yerlərdə olmaq qadağan ediləcək. İstisna olaraq Yeni il gecəsi, 31 dekabr gecəsi və 6 yanvar şoru gecəsinə məhdudiyyətlər tətbiq edilməyəcək. საქართველოში გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსის 4780 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. კორონავირუსის სტატისტიკა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა. გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსი 4780 მოქალაქეს დაუდასტურდა. მათ შორის ინფიცირების 319 შემთხვევა ქვემო ქართლში გამოვლინდა. ეს გამოვლენილი ინფიცირების 4780 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები შემდეგი სახით გამოიყურება. თბილისში გამოვლენილია 1863 ახალი დადასტურებული შემთხვევა. აჭარაში 664, იმერეთში 648, ქვემო ქართლში 319, შიდა ქართლში 259, გურიის რეგიონში 102, სამეგრელო ზემო სვანეთში 385, კახეთში 280, მცხეთა-მთიანეთში 128, სამცხე-ჯავახეთში 89, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 40. 27 ნოემბრისთვის ქვეყანაში COVID-19-ის პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 123470-ს შეადგენს. აქედან გამოჯამრთელებულია 102270 მოქალაქე. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით 1161 პაციენტია გარდაცვლილი. Son 24 saat ərzində Gürcüstanda 4780 vətəndaşda koronavirus qeyd alınıb. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Gürcüstanda son 24 saat ərzində koronavirusla rekord yoluxmalı qeyd alınıb. Koronavirus 4780 vətəndaşda təsdiqlənib. Onlar arasında 319 hal isə QVM kartı aşkarlanıb. Bugün aşkarlanan 4780 yeni hal bölgeler üzrə bu cür bölünür. Tbilisidə 1863 hal, Acarada 664 hal, İmiretidə 648 hal, Kvema Kartildə 319 hal, Şida Kartildə 259 hal, Quriyada 102 hal, Samegrela Zemosvanetdə 385 hal, Qaxetidə 280 hal, Mitsxeta-Mityanetdə 128 hal, Samtska-Cavaxetdə 89 hal, Raca-Leçxumi və Aşağı Svanetdə 43 hal qeyd alınıb. 27 noyabrın məlumatına əsasən, ölkə miqyasında COVID-19 pandemiyasının yayılmasından bugünədək ümumilikdə 123.470 vətəndaş koronavirusa yoluxub. Onlardan 102.270 vətəndaş koronavirusdan sağlamlığına qovuşub. 26 fevraldan bugünədək ölkə miqyasında 1161 pasiyenti isə dünyasını dəyişib. ახლა კი პირდაპირ ეთერში ჩავთავთ გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია სენის წარმომადგენელს ქვემო ქართლში საღამო მშვიდობის ქალბატონო მარიკო მოგესალმები. მარიკო, როგორც დაწე მარნეულის მუნიციპალიტეტში თითქმის 17 სოფელი უკვე 10 დღეა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. ამ შემთხვევაში რა ზომებს უნდა მიმართოს მოსახლეობამ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან სამწუხაროა, რომ აი ამ ასე ვთქვათ აქტიური კოვიდის პერიოდში, როდესაც მძვინვარებს ვირუსი, ამ პერიოდში 17 სოფელი იყოს დარჩენილი სასმელი წყლის გარეშე, სრული ჰიგიენური ნორმების დაცვის გარეშე. ძალიან სამწუხაროა და კიდევ უფრო სამწუხაროა, თუ კი ვთქვათ აი ამას რეაგირება არ აქვს. პირველ რიგში ყველა თითოეულმა მოქალაქემ უნდა აიღოს თავისი მობილურის იქნება ეს თუ სახლის ტელეფონი და დარეკოს იმ ოპერატორთან, რომელიც მის სოფელში ოპერირებს. ანუ გულისხმობ წყალმომარაგების კომპანიას, რომელიც მის სოფელში
ოპერირებს. იქნება ეს პრობლემა არის ის, რომ არ ხდება რეაგირება თვითონ მოსახლეობის თუნდაც იგივე ზარზე ან მიმართვაზე. ამ შემთხვევაში რა უნდა ქნან? რა ბერკეტი აქვთ მათ? თუ იყო შემთხვევა, რომ მაგალითად მათ სცადეს დარეკვა და რეაგირება არ მოჰყვა ამას, შემდეგი ნაბიჯი რჩება მარეგულირებელ კომისიაში დარეკვა და შემდეგ უკვე მარეგულირებელი კომისია თავად გადაწყვეტს, ასე ვთქვათ, დაადგინოს რამდენად რთულია ვითარება, თუმცა ვიდრე მარეგულირებლამდე წავა საქმე, მე რამდენადაც ვიცი, მარნეულის მუნიციპალიტეტის იმ სოფლებში არ არის ეხლა სასმელი წყალი, სადაც უშუალოდ მუნიციპალიტეტის IP სოფწყალი ოპერირებს. შესაბამისად, პირველ რიგში მე ვურჩევდი ყველა ამ ადამიანს, ვინც ეხლა წყლის გარეშეა დარჩენილი, რომ აიღოს ისევ თავისი ტელეფონი, ან მიაკითხოს უშუალოდ მერიის სამსახურებს, იმიტომ რომ ეს კომპანია უმრავლესობა ამ სოფლების მოკლედ ამ სოფლებს ემსახურება სწორედ ის კომპანია, რომელსაც ჩვენი ასე გადასახადებით ინახავს თვითმმართველობა, ხო? IP ეს არის სოფწყალი. აქვე უნდა ავღნიშნო ერთი რამ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ მოქალაქეებმა მხოლოდ კი არ დარეკონ, არამედ მიაკითხონ, სასურველია რომ მიაკითხონ, მესმის რომ რთული ვითარებაა, მაგრამ იმაზე რთული ვითარება ვერ იქნება, ვიდრე ეხლა 10 დღე წყალი არა გაქვს, ხო? ამიტომ კარგი იქნებოდა თუ კი ის სოფლები, სადაც უშუალოდ სოფწყალი ოპერირებს, მიმართონ მუნიციპალიტეტის მერიას და ან კიდე დარეკონ 0-347-22-23-21 ტელეფონის ნომერზე. ან თუ მაგალითად სოფელია, რომელშიც ესე იგი ოპერირებს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, ხო? ყველაზე კარგი იქნება, რომ დავრეკოთ ცხელ ხაზზე, თუ 3222929, თუ არა და ყველაზე მარტივია, რომ ავიღოთ 1501 და დაუკავშირდეთ ასე ვთქვათ, ამ სურსათის უნებლოკის სამსახურს და ჩავაყენოთ ის საქმის ყურში. მარიკო, რაც შეეხება დიახ, კორონავირუსის პრევენციის მიზნით, მთავარ რეკომენდაციად რჩება პირადი ჰიგიენის დაცვა. ერთ-ერთი რეკომენდაციად, პირბადის ტარებასთან და დისტანციასთან ერთად. ამ შემთხვევაში, როდესაც მოსახლეობას 10 დღეზე მეტია სასმელი წყალი არ აქვს და რეალურად არ ხდება შესაბამისად იმ რეკომენდაციების დაცვა, რასაც გავალდებულებს ჯანდაცვის სისტემა. რას ეტყოდით თქვენ, როგორც თქვენი ორგანიზაცია უგულისხმობს ეს არაერთ პროექტს ახორციელებდა ამ კუთხით წყალის სანიტარია ჰიგიენის მიმართულებით, როგორც ბოლნისში, ისე მარნეულში, ზოგადად ქვემო ქართლის მასშტაბით. რას ეტყოდით ამ ადამიანებს? დიახ, მე ავღნიშნე უკვე, რომ ერთ-ერთი რეკომენდაცია და თან მკვეთრია ეს რეკომენდაციები, ხო, უკვე არის პირბადესთან ერთად არის ხელების ხშირი და რეგულარული ბანა. იმ შემთხვევაში, როდესაც არ არსებობს რესურსი ამისი და წყალი არის ერთ-ერთი რესურსი, მინდა გითხრათ, იმისათვის, რომ ადამიანები ამ პირობებში გადარჩნენ, რაც ეხლა ელემენტარულია, ხო, ეს არის ყველაზე ელემენტარული. და თუ კი ეს არ ხდება, ბუნებრივია ნებისმიერი მუნიციპალიტეტი ამ შემთხვევაში უყურადღებობის გამო წირავს მოსახლეობას როგორც მინიმუმ დაინფიცირებისთვის, ხო? შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მათგანმა, ვინც ახლა უწყლოდ არის დარჩენილი, იცოდეს, რომ მას აქვს კანონით მინიჭებული უფლება. მათ უნდა მოითხოვონ, იქნება ეს ადგილობრივი, ასე ვთქვათ, მერიაზე დაქვემდებარებული IP ორგანიზაცია, ანუ კომპანია, თუ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. არ აქვს მნიშვნელობა ყველა შემთხვევაში. მათ აქვს უფლება, რომ მოსთხოვონ 25 ლიტრა წყლის მოტანა სულზე უფასოდ ყოველდღიურად, ვიდრე არ აღდგება წყალმომარაგება. 10 დღეა გასულიო თქვენ თქვით და 10 დღე არა, აქამდეც უნდა ყოფილიყო. სხვა შემთხვევაში არსებობს იურიდიული სამსახური და მე ვთხოვდი მაგალითად კონკრეტულ ადამიანებს, რომ უკვე და დავაკავშირე კიდევაც არ იქნება პრობლემა, უფასო იურიდიულ დახმარებასაც გაუწევენ და დაეხმარებიან, რომ მიმართოს მთელმა სოფელმა რომ მიმართოს, ხო? და ასეთ კომპანიას, რომელიც ოპერირებს სოფელში უჩიულოს აი მსგავსი ქმედების გამო, რომ პირველი არ მოხდა გაფრთხილება, რამდენი ხნით წყდებოდა წყალმომარაგება. მეორე, არ მოხდა ამ ადამიანებისთვის სუფთა და ხარისხიანი წყლით უზრუნველყოფა. მესამე, რომ ვრეკავენ და არ რეაგირებენ. ეს არის ყოვლად დაუშვებელი და ამას კანონის ენაზე ქვია ღირსების შემლახავი ქმედება, რისთვისაც ორივე კომპანია და იქნება ეს გაერთიანებული წყალმომარაგება თუ სოფწყალი, ხო, სერიოზულ
სერიოზული იმით რა ქვია ფინანსური ჯარიმით შეიძლება დაჯარიმდნენ, ასე ვთქვათ რა. ანუ ძალიან რთული შეიძლება აღმოჩნდეს მათთვის ნებისმიერი მოქალაქის ჩივიდა. ამ მოქალაქეებმაც ბოლოს და ბოლოს უნდა ისწავლონ საკუთარ ასე ვთქვათ მოქალაქეობრივი დამოკიდებულება, სახელმწიფოებრივი აზროვნება და ყველა სხვა თუ არაფერი, ხო, საკუთარ თავზე პასუხისმგებლები უნდა იყოთ. მათ ხო ყავთ ბავშვები სახლში, არა, ისინი ხომ არიან ახლა ელემენტარული სიცოცხლის გარეშე. ეს არის ყველაზე ცუდი რამ, რაც კი შეიძლება ახლა კოვიდის პირობებში დაემართოს ადამიანს. ამიტომ მე მოუწოდებდი თითოეულ მათგანს აუცილებლად შემიძლია რომ თუ ვინმეს ენდომება პირადადად დამიკავშირდნენ, თქვენ გაქვთ ჩემი საკონტაქტო და დავაკვალიანებდი როგორ შეიძლება რომ გააკეთოთ, ჩვენ თვითონაც ჩავერთვებოდით ამ პროცესში, იქნება ეს გაერთიანებულ წყალმომარაგებასთან დაკონტაქტება თუ სოფწყალთან დაკონტაქტება. მე აქ უნდა აღვნიშნო რომ ეს არ არის პირველი ქმედება ჩვენი მხრიდან, გასულ წელს დაახლოებით 6 შემთხვევა იყო სოფელ წერეთელში და სოფელ თამარისში, როდესაც იგივენაირად მოხდა სასმელი წყლის შეზღუდვაც და არ მოხდა მერე მიწოდება. გარდა ამისა, როდესაც მოხდა მიწოდება, კვლავ აღნიშნული პრობლემის წინაშე დგას როგორც წერეთლის მოსახლეობა, ისე მუნიციპალიტეტის მასშტაბით კიდევ 17 სოფლის მოსახლეობა. არის ზუსტად მარეგულირებლამდე მივიტანეთ ჩვენ ეს საკითხი და მე შემიძლია თამამად აღვნიშნო, რომ მაშინ ეს პრობლემა მოგვარდა. თუმცა იმდენად რთულია სოფლებში ვითარება, იქნება ეს სისტემის, თანამარაგების სისტემის, იქნება ეს მილების მოძველების თუ ასე შემდეგ და ძალიან რთული ვითარებაა, რომ შეიძლება ერთ ადგილზე მოგვარდეს, მაგრამ თან მით უმეტეს ახლა უკვე ცივი სეზონი მოდის, ხშირია უკვე დაბალი ტემპერატურის გამო ხშირია მილების, ასე ვთქვათ, ვერ უძლებს და სკდება, ანუ ნალექი მეტია, წყალი მეტია უკვე. შესაბამისად ძალიან აღარ ირწყვება სავარგულები და ძალიან რთულია ახლა იმ პრობლემებისგან თავის დაცვა, რომელიც შეიძლება მოხდეს. თუმცა ამისთვის არსებობს თვითმმართველობა, ამისთვის არსებობს კონკრეტული კომპანია, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელსაც უკვე შემუშავებული უნდა გქონდეს წინასწარ, როდესაც სეზონი მოდის, რომ ეს პრობლემები იქნება და როგორ შეებრძოლება ამ პრობლემას ეს გქონდეს წინასწარ გათვლილი. ძალიან დიდი მადლობა მარიკო ასეთი რეკომენდაციისთვის, განცხადებისთვის. ჩვენი იმედი გვაქვს თქვენი ამ განცხადების შემდეგ შესაბამისი კომპანიები უზრუნველყოფენ მოსახლეობისთვის სასმელი წყლის მიწოდებას. გაგემშვიდობებით, მადლობა. აუცილებლად უნდა მოვითხოვოთ, ეკა, ჩვენ გვაქვს ამის უფლება, ისევე როგორც იმ მოქალაქეებს, რომლებსაც არ აქვთ ახლა სასმელი წყალი და თუ არ მოითხოვენ, მერწმუნეთ, რომ ამას აქამდე არავინ აკეთებდა და არც ახლა არავინ გააკეთებს, უნდა მოითხოვონ და აუცილებლად მიუტანენ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენებ, მარნეული ტივის პირდაპირ ეთერში საუბრობდა გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია სენის პროექტების კოორდინატორი ქვემო ქარში მარიკო წიქორიძე. თქვენ წინ თბილისის სტუდია გელით ასე რომ გვიყურეთ. გიერთდებით თბილისის სტუდიიდან. არაკონსტიტუციური და პრობლემური, ასე აფასებენ სამართლის ექსპერტები მთავრობის მიერ გამოცხადებულ შეზღუდვებს. მოქმედმა პარლამენტმა ადამიანის გარკვეული უფლებების შეზღუდვის ნება მთავრობას 1 იანვრამდე მისცა. ეს მოხდა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებებით. ვადა სწორედ ასე იყო განსაზღვრული. შეზღუდვები კი უფრო ხანგრძლივი ვადითაა დაწესებული. ექსპერტებს ჩვენი ჟურნალისტი ნატალია ნემსაძე ესაუბრა. მთავრობამ ეგრეთ წოდებული წერტილოვანი შეზღუდვები ორთვიანი გეგმით 31 იანვრის ჩათვლით დაანონსა, თუმცა ამის უფლება არ აქვს. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონის თანახმად შეზღუდვების დასაწესებლად ხელისუფლების უფლებამოსილება 1 იანვრამდე გრძელდება. დღეის მდგომარეობით სამართლებრივი საფუძველი დააწესოს შეზღუდვები ამ ვადის ამოწურვის შემდეგ გამოქვეყნებული არ არის. როგორც საიას ანალიტიკოსი ჩვენთან საუბრისას ამბობს, 1 იანვრიდან შემზღუდავი ღონისძიების დასაწესებლად ორი სამართლებრივი გზა არსებობს და ორივე შემთხვევაში აუცილებელია პარლამენტი. ხელისუფლებას კი ამისთვის საკმარისი 90 დეპუტატი უკვე ჰყავს. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ, ეს იქნება
აი ამ პრობლემური ჩანაწერის გაგრძელება თუ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება აუცილებლად ჭირდება პარლამენტის თანხმობა. პარლამენტის გარეშე, ვინაიდან 1 იანვარამდე მოხდეს ეს ჩანაწერი. აუცილებლად იანვარში დაწესებული შეზღუდვები, რომელზეც ისაუბრა გუშინ პრემიერმა, ვერ იქნება რეალურად მოქმედი, საკანონმდებლო დონეზე არ მოხდება ამის გადაწყვეტა. რა თქმა უნდა, აღმასრულებელ ხელისუფლებას გაუჭირდება. თუმცა ჩვენ ახლა ზუსტად აქ იმ მოლოდინში, როცა უნდა დაიდოს ეს განახლებული დადგენილება და საინტერესოა იქ რა წერია. არაკონსტიტუციური და პრობლემურია სიაფასებს საიას ანალიტიკოსი დოკუმენტს, რომლითაც ხელისუფლებას შეზღუდვების დაწესების ბერკეტი აქვს. მერაბ ქართველიშვილის განმარტებით საკითხზე ორგანიზაციამ საკონსტიტუციო სასამართლოს პანდემიის დასაწყისში მიმართა, თუმცა სასამართლოს საჩივარი დღემდე არ განუხილავს. ორგანიზაცია ცდილობს დაასაბუთოს, რომ ფუნდამენტური უფლებების შეზღუდვის უფლებამოსილება მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლების ხელში არ უნდა იყოს. ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის საერთაშორისო სტანდარტის და ეს არის რა თქმა უნდა საქართველოს კონსტიტუციითაც გათვალისწინებული. ჩვენ თუ ვსაუბრობთ ადამიანის ფუნდამენტური უფლებების შეზღუდვაზე, არ უნდა იყოს ეს de facto საგანგებო მდგომარეობა და ეს უნდა იყოს რეალური საგანგებო მდგომარეობის სიტუაცია და ჩვენ გვაქვს აშკარად უწერილოვან და იმას ვამბობ შეზღუდვებს ვსაუბრობთ და ამ დროს რეალურად გვაქვს კომიტეტის საათი, რომელიც მხოლოდ საგანგებო დროს უნდა იყოს გამოცხადებული და ასე შემდეგ და ეს რაღაც ცოტა სამართლებრივ აბსურდთან და კითხვის ნიშნებს ბადებს და ამიტომაც საინტერესოა ეხლა რა გამოსავალს და რა ხედვა შემოთავაზ თავობა. დადგენილი შეზღუდვებით, რომელიც 26 ნოემბერს გახდა ცნობილი, ფაქტობრივი კომენდანტის საათის მოქმედების დრო 1 საათით იზრდება და გადაადგილება შეზღუდული ნაცვლად ღამის 10 საათიდან უკვე საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე იქნება აკრძალული. მთავრობამ შეზღუდვების ორთვიანი გეგმა წარადგინა, თუმცა არ წარუდგენია გეგმა თუ როგორ გამოიყვანს ქვეყანას ეკონომიკური კრიზისიდან, ამბობენ ოპოზიციის წარმომადგენლები. მათი შეფასებით რეგულაციებით მოსახლეობა შიმშილისთვისაა განწირული. ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს იმასაც, რომ მთავრობის მიერ მასშტაბური შეზღუდვების შემოღება უფრო მეტად პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, ვიდრე ეპიდემიის შეჩერებაზე სრულმა. საკოორდინაციო საბჭოს დღეს არ უპასუხნია სამართლებრივ პრობლემებზე დასმულ კითხვებთან დაკავშირებით, თუმცა შეზღუდვების და უფლებების მეტი დაზუსტება მათგან მივიღეთ. რაზეც ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. ჯომოლუნგმაზე ავდივართ. ასე გამოეხმაურა პაატა იმნაძე ქვეყანაში ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას. მისივე თქმით, გაფართოებული შეზღუდვები ქვეყანაში მდგომარეობას დაასტაბილურებს. იგი ინფიცირებულთა რიცხვის კლებას დეკემბრის მეორე ნახევარში ელოდება. ალბათ კომუნიკაციის პრობლემები კიდევ არ ვიცი, კიდევ რა შეიძლება გაკეთდეს. თავთავარი მაინც ეს არის, რომ დღესაც ნახავთ თქვენ ადამიანებს, ვისაც არ ჯერავს, რომ კორონა არსებობს, არ ჯერავს, რომ კორონა არის პრობლემა. ვერ გეტყვით, ვიდ ვერ მუშაობს, მაგრამ ფაქტის ხო სახელზეა გადახედეთ სოციალურ ქსელებს. ეს რაღაცებს ვკითხულობ, რომ არ მეგონა, რომ 21 საუკუნის საქართველოში ადამიანები შეეძლოთ კიდევ ასე ეფიქრათ. მიდის კორონას შემთხვევები, ასე ვთქვათ, ვერ ვამბობდი ხოლმე გადახურული ჯომოლუნგმაზე, ვადარებდი ხოლმე, ახლა ჯომოლუნგმაზე ავდივარ. ამის პარალელურად ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ საწოლების დამატება მარტივია, თუმცა საწოლს ექიმი უნდა ახდეს თან. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ კი ინფიცირებულ მედპერსონალზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ უმეტესად მათი ინფიცირება საყოფაცხოვრებო პირობებში მოხდა. ექიმების ზუსტად რამდენია ამასთან დაკავშირებით მიდის დამატებითი კვლევა. მე შემიძლია გითხრათ, რამდენია სამედიცინო პერსონალი. სამედიცინო პერსონალი არის 4500-დან 5000-მდე შუალედში. აქ გულისხმობ ყველას, ვინც მუშაობს სამედიცინო დაწესებულებაში. იმასთან დაკავშირებით, თუ რამ გამოიწვია მათი ინფიცირება, ეს ინფიცირება მოხდა სამედიცინო გარემოში თუ საყოფაცხოვრებო პირობებშიც და უფრო ხშირად სამწუხაროდ სამედიცინო პერსონალის ინფიცირება ჩვენი გამოცდილებიდან მოხდა საყოფაცხოვრებო პირობებში. ამ ყველაფერზე იგეგმება ჩაღრმავებული კვლევა და როგორც კი გვექნება ეს კვლევა, რა თქმა უნდა, გაგიზიარება. სათხილამურო კურორტებზე სასტუმროები მხოლოდ COVID საკარანტინო სივრცეებად იმუშავებენ. საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე სასტუმროებს მუშაობის უფლება აქვთ, თუმცა მათი რესტორნები მომსახურებას მხოლოდ თავიანთი დამსვენებლებისთვის შეძლებენ. ამის შესახებ მაია ცქიტიშვილმა ისაუბრა. მისივე თქმით, დაწესებულ შეზღუდვებზე გადასვლა რთულია, მაგრამ ყველას ურჩია, რომ სწრაფად აუღონ ალღო ამ ცვლილებებს. გადაწყობის პროცესი საერთოდ რთულია, ბუნებრივია. საქმე ის არის, რომ ჩვენ უკვე ერთხელ გამოვიარეთ ის ეტაპი, როდესაც ყველა ჩვენი ბაზრობა
ასევე მუშაობდა და სავაჭრო ქსელიც მათ შორის გახსოვთ, რომ მუშაობდა დისტანციურ რეჟიმში. რეალობა არის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უკვე გადაწყობილია ასეთი მომსახურების ასეთ ფორმაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ დისტანციური მოწოდება განსხვავდება მომხმარებლების ფიზიკურად მისვლისგან სივრცეში, სადაც ბევრად უფრო მეტი გაყიდვების გენერირება არის საჭირო. ყველას ურჩევდი, რომ სწრაფად აუღონ ამ ცვლილებებს. პური არ გაძვირდება. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება პირველი ხარისხის ხორბლის ფქვილის სუბსიდირების შესახებ, იმგვარად რომ პურზე ფასი არ გაიზარდოს. ამის შესახებ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა. ლევან დავითაშვილის განმარტებით 50 კილოგრამიანი პირველი ხარისხის ხორბლის 1 ტომარა ფქვილის ფიქსირებული ფასი 53 ლარით განისაზღვრა და ეს არის პირობა წისქვილებისთვის. მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე იმ ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე, რასაც იწვევს კორონავირუსი გლობალურად და მათ შორის ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ გქონდა მუშაობა, მუდმივი მუშაობა, რეგულარული შეხვედრები წარმოებლებთან და ამაზე მედიას ჰქონდა ინფორმაცია, რომლის შედეგადაც საქართველოს მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება ხორბლის ფქვილის, ამ შემთხვევაში საუბარია პირველი ხარისხის ხორბლის ფქვილის სუბსიდირებაზე, იმგვარად, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის ფასები, რომელიც პურის გაძვირებას აგვაცილებს თავიდან. ამ შემთხვევაში პროგრამა ამოქმედება უკვე მომავალი კვირიდან, შესაბამისად მოსახლეობას მინდა სრული პასუხისმგებლობით განუცხადო, რომ პურზე ფასი არ გაიზრდება. პროგრამა იმოქმედებს 4 თვის განმავლობაში 31 მარტამდე. დღესვე დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა კომენტარი გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ პროდუქტებზე ფასები ქვეყანაში უკვე გაზრდილია და მზა პროდუქტი, რაც დახლებზეა, შესაძლოა დეფიციტშიც აღმოჩნდეს. ივაჭ ყონიას თქმით, განსაკუთრებით ფასი გაზრდილია ზეთზე. რაც შეეხება პროდუქტების ფასის სუბსიდირებას, მთავრობამ ეგრეთ წოდებული პირველი ტალღის დროს 9 სასურსათო პროდუქტის ფასი დაასუბსიდირა, თუმცა ეკონომისტების ნაწილი მას თავიდანვე უარყოფითად აფასებდა. როგორი იყო სარესტორნო ბიზნესის მიერ შეთავაზებული ოქროს შუალედი და რა მიიღო პასუხად ბიზნესმა ხელისუფლებისგან? თემაზე ანა არევაძე მიმუშავა. მთავრობის გადაწყვეტილება გაამკაცროს ზომები ნეგატიურად აისახება ნებისმიერ ბიზნესზე, თუმცა განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებზე, ამბობს დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი. ივაჭ ყონიას თქმით, სადისტრიბუციო კომპანიები ბმაში არიან მცირე ბიზნესთან და ტურიზმთან. შესაბამისად, დავარდნილი რეალიზაცია უარყოფითად აისახება მათ ფუნქციონირებაზეც. იგი ასევე აღნიშნავს, რომ წელიწადზე მეტია მთავრობას დამატებითი ღირებულების კუთხით დახმარებაზე მიმართავენ, თუმცა ამ მხრივ მთავრობაში არ საუბრობენ. მცირე და საშუალო მაღაზიები, რომლებიც არიან არაბრენდირებული, არიან საცალო, მათი როგორც მფლობელები, აგრეთვე გამყიდველი იქნება თუ ასე შემდეგ პერსონალი, დადიოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტით. შესაბამისად, გადაადგილება გაუჭირდებათ, რადგანაც ფაქტიურად რომ ვთქვათ, ტაქსით რომ მივიდნენ, უფრო მეტი დაუჯდებათ ვიდრე მათი ანაზღაურება. შესაბამისად, გვაქვს იმის მოლოდინიც, რომ მცირე ზომის მაღაზიები უბრალოდ ვერ შეძლებენ, მცირე ზომის საცხობი იქნება თუ მცირე ზომის ობიექტები ოპერირების გაგრძელებას ძალიან გაუჭირდებათ. ეს კიდევ უფრო მძიმე ტვირთი იქნება ჩვენი კომპანიებისთვის, უფრო მეტი ზეწოლა იქნება, რადგანაც საკმაოდ კოლოსალურად დიდი თანხები არის ჩალექილი, შეიძლება ითქვას მილიონობით ლარი არის ჩალექილი, რომელიც შეიძლება ვერ ამოვიღოთ. ჩვენ ოქროს შუალედი შევთავაზეთ მთავრობას, თუმცა ეს არ გაითვალისწინეს, ამბობს რესტორატორთა ასოციაციის პრეზიდენტი. შოთა ბურჯანაძის თქმით, სახელმწიფო არ არის მოქალაქის პარტნიორი, ის არის მისი მფლობელი და თვითგადარჩენის იმედზე ტოვებს. იგი ამბობს, რომ 250,000 ადამიანის ბედი დგას სასწორზე და მათ ემუქრებათ უმუშევრობა. ოქროს შუალედი ეს რაღაც ტრაფარეტული სიტყვა არ არის, ეს არის ის მომენტი, სადაც შესაძლებელი იყო გემართა კოვიდიც და ეს ხალხი არ დარჩენილიყო უმუშევარი. ეს უფრო რთული გზა არის, იქედან გამომდინარე, რომ ამას მეტი რესურსი ჭირდება, ადამიანური რესურსი ჭირდება, სახელმწიფო რესურსი ჭირდება და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი დღეს სახელმწიფო უსახსრობის თუ დავარქვათ რაღაც უნიათობის გამო ვერ მოხერხდა. ამ შემთხვევაში გამოცარიელდება ფართები, თუ შეღავაც ვერ მიიღებ და ეს რესტორანი უბრალოდ იქ, სადაც 10 წელი, 7 წლის განმავლობაში ოპერირებდა, დღეს ოპერირებას ვეღარ გააგრძელებს, იმიტომ რომ ფულს ვერ გადაიხდის. გუშინ პრემიერ-მინისტრმა ბიზნესის მხარდამჭერი პაკეტის შესახებ ისაუბრა. 6 თვის ვადით გააგრძელა ბიზნესის საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლების პაკეტი, რაც ითვალისწინებს, რომ 750 ლარამდე ხელფასის საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლდება, ხოლო 1500 ლარამდე ხელფასზე კი პირველი 750 ლარი საშემოსავლო გადასახადისგან თავისუფალია. დახმარების
განხილვის პაკეტი ეხება სარესტორნო ბიზნესსაც და ტურიზმსაც. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ტურიზმის სექტორს ეს საშემოსავლო გადასახადი, რომელიც იყო გადავადებული, სრულად ჩამოეწერება. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი სიახლე ბიზნესის დახმარების, ასე ვთქვათ, შეთავაზებაში მოგეხსენებათ, რომ ტურიზმის სექტორთან ერთად დღეს აშკარად გამოჩნდა, რომ რესტორანის ბიზნესი არის უკიდურესად დაზარალებული, ამიტომ ის ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი დახმარების სასტუმროების, რომელიც ჩვენ გქონდა, მათი სასესხო ვალდებულების პროცენტის სუბსიდირება, იგივე პროგრამა დაწესდება და გაგრძელდება რესტორნების ბიზნესზეც. ყველა იმ სარესტორნო დაწესებულებას ამ კომპანიას, რომელსაც გააჩნია საბანკო სასესხო ვალდებულება, სახელმწიფო 6 თვის განმავლობაში დაუსუბსიდირებს საპროცენტო განაკვეთს. 28 იანვრიდან რესტორნები და კვების ობიექტები მთლიანად გადადიან გატანის სერვისზე. დასაშვებია პროდუქტის გატანა ეგრეთ წოდებული take away, delivery და drive-ით. ქვეყანაში იკრძალება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობა, გადაადგილება შესაძლებელია მხოლოდ პირადი ავტომობილითა და ტაქსით. გემშვიდობებით ორ შაბათამდე, მშვიდობიანი შაბათკვირა. გახდათ მარნეული ტივის ახალი ამბების სპეციალური საინფორმაციო გამოშვება. დღეს მიამით გემშვიდობებით, ნახვამდის. 27 noyabrda olan xüsusi xəbər buraxılışı sona çatdı. Sağ olun, salamat qalın.